დაიწყო თუ არა მასობრივი ლეგალიზაცია უკვე აქტიურად? მინდა გითხრათ, რომ არა. ჯერჯერობით განხილვაშია მასობრივი ლეგალიზაცია. ხშირად შემოდის კითხვები იმასთან დაკავშირებით, რომ მასობრივი ლეგალიზაცია უკვე ძალაში შევიდა, თუმცა ეს სიმართლეს არ შეესაბამება. მინდა გითხრათ, რომ ვინც ელოდებით მასობრივ ლეგალიზაციას და განიხილება ეს, რომ ვინც იყო აქ ესპანეთში 2024 წლის 31 დეკემბრამდე, აქტიურად მიმდინარეობს და იძახიან, რომ ცხელი ზაფხული გველის და ამისი მოლოდინი საბედნიეროდ არის, რომ შესაძლოა მართლაც მოხდეს მასობრივი ლეგალიზაცია, რომელიც ჩამკვდარი იყო გარკვეული პერიოდი, ამიტომაც მე მაქსიმალურად ვეცდები, რომ როდესაც იქნება ახალი სიახლე და ოფიციალურად დამტკიცებული, ამას გეტყვით, თუმცა დღესდღეობით მინდა ხაზი გაუსვა, ეს მხოლოდ განხილვის საგანია და არ არის დამტკიცებული, ასე რომ ნუ გაავრცელებთ ისეთ ინფორმაციას, რაც ჯერ დამტკიცებული არ არის, ამის ოფიციალური წყაროებით შემიძლია დაგირთოთ. მეტი ინფორმაციისთვის ან კონსულტაციისთვის შეგიძლიათ მომიმართოთ ქვევით დართულ ნომერზე და დიდ მადლობას გიხდით თუ გამოიწერთ, მოიწონებთ და გაზრდით ჩვენს კომუნიტის. ბედნიერ საღამოს და დღეს გისურვებთ, სადაც არ უნდა იმყოფებოდეთ.